Când ocolit business curiers, dreptul scutmetit februarie, mea ca gigogicea și lui Arda Casuri cu is tavar economicul Molinov, Mișa Sesia și Utan Erdogan, ca să nu-mi mogă să-l mergi. Ținam tavarul bismitit, evitit, schramet, ma autocentr, ma asia ta si dolari, gada era reba și cea do tec datoale reba ze dacue, tachi germanul, tu smistez de mașini, raelis investoreps. Taruba Shores, Hedo Asium Jobesepsu, Sheud Zliat, Kwas Rogori Kneba, Mushup, an export, Hutit List, Chemdekrat, Stambec Davia, Tunca, Rogor Miwa, Kande Jeruz Novia. Este Ahlo Hedo Asaciru, advocat Abim Taruba, Valau Valovis, Anonis, Gada Hedo As, Dresue Urceven, Torem, Magazie Bizedizet, Ihureba, Valovis Gamo, problema că este Mohamedos Dacueba. Taruba are amhel, șetah mai bizdet alebs, germanul Tuftan, romulsat mamolic, lider, hoel automobilist, egdatuale rebaievali, barada am det alebs, arsebom nișnul obax, schrameti autocentristus, romulsat am șepcoti simedit, dat inam taurubis mititebit, titom asiatasi dolari zgada era reba, ca na horce lahlaki, investiționat, tamaj gare tahmočita. Inasar informații, kit usad gilobrivi partniorie, oleba tunca, aristuara, isuke mititebuli, contract ci ucnobia, și saram sat egdatuale rebis centrepsic, aricien, dar ce bientuara baza. Da, tu dai hurabien. Ramoelis mat, dar asum dai lodos automplobeli orietas trutmeci, ce însi ujeci. Autotec datualiere bisoste uxi centridan eurostandard eptan șesaba misobașit schramet imodis. Imi meditrom male saval de blot ec datualiere ba muhmete boda acreditația gasul slepși gaiares. Dat est irebis centrabis gasatana medrove blot didi investiția gaiares. Șemoț ma bist ecnic urma hasia teblebze cartul șepese bist armumat gen lepten molaparak ebedat lebulia. Tum țara sa hititanam șomle benisini germanul companiestan. Am drum de ucnobia. Când m-am tașat cu drag, conia, oficialul m-a gândit leptan, ce mi-a informația rasaris, esaris, televizit, gașgă de buli, ramo de nimie praza, rom apireben, ragat sahit, centan urtiertobas, magram, sustat, drem de arbicit, tu rasahit apireben, centan urtiertobas, tanam șumlobas, gau cu evelia trende. Chuen beuri gox, naș romi, anu beuri sau documentiți guide, și mă sunt dacă și revitru, chuen ward competentul rebi, chueni testire bis tanem și romlobi. Cadian, calificația. Matic tam mășgarit datoiba arganihilba, canihilba matanuti tam șomoba, dacă anihilba agreditații spirul vizgada hedua. Și să vă mulțumesc, deci ca hot mod se mulova, rodesați, im ganahlebuli agreditații spiro vepsi, vin sta agma upile, sim motonim, ce vreau, dar ce va, ne se poate mota mașet, bazar ze. Carlu Zandit. Ți-am mogit bine te pasporte. Tehnic ori datul alireba, automancanism identificației tițeba. Am șem trăuași. Argox, argi surate. Suratii rom natlat chandes mancane subtown da igos. Zravis vizualuri datualierebis shemdeg specialuri zondit gamonabolkvis done moțmdeba. Shemdegi etapi avtomankanis salonis shemoțmeba. Upirvelesat saçis mekanizmi da khilvadoba, sakare mina da sarkeebi moțmdeba. Aseve kontroldeba minamtsmendebis, mokhovis machveneblebis, gvedebis da ganatebis gamartuloba. Qvela mankana amrekli samkutxedit, aptiakita da tsetsxlmakrit unda igos aghjurveli. Eha, gadavdivart, samukhuchve sistemis shemoțmebaze. Ეს ყველაფერი კომპიუტერულად ხდება. Შეგყავს ავტოსატრანსპორტო საშუალების მონაცემები. Დიაგნოზ სამუხრუჭე სტენდი დასვამს და მონაცემებსაც ამობეჭდავს. შემდეგი აპარატი ფარების შუქის ძალას და დახრის კუთხეს ამოწმებს. Სანათი საშუალებები ძალა იზომება, ეხა ამ შემთხვევაში ლუქსმეტრით, რომელიც იზომება კანდელებში და ამის ნორმატივები არსებობს. Și da sormozdat candelze, are naclem și da sormozdat candele sunt aici. Sam șem tot așa, uși la roa și uși metic. Polos tak i debis sistema, savalinați lebi, mușa sitheebi, ca și un viste catalizatorii s-ar se băba control de ba. Mi uhe da o demi saru, am mancana saru pe nia, catalizatorii da are samo rebuli. Mai însim norme și ce aș da la trevandele standarde, iaris. მომსახურების სააგენტო არც მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტს აკრძალავს და არც უკვე შემოყვანილის გამოყენებაზე დააწესებს შეზღუდვებს. Ერთადერთი რაც ამ მიმართულებით განიხილება საჭის გადატანაზე ლიცენზიის დაწესება, თუმცა ჯერ ესეც მხოლოდ სამუშაო ვერსია. ცნობილია ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ლოიალური იქნება გაზზე გადაყვანილი მანქანების მფლობელების მიმართაც. Ჩვენ ვითვალისწინებთ იმ არსებულ გარემოებებს, რაც დღეს საქართველოშია, ჩვენს ავტოპარკს იგივე
taxebis nacils, igive gazis mankhanebs, igive marjvina saqenebs da ase shemdeg. Da mkholod mas shemdeg chvenrats ukve gvekneba konkretuli reglamenti am saautosadrasus sashualobebis tekdval datvalerebastan. Mimartebashi ukve shemdeg ukve ratkomda shegvizlia upro konkretulad visaobrot, vis sheekheba da radoset. Taurba, ახალ strategia sa ქვეყნებს თავის ეკონომიკურ ხედვას 2020 წლისთვის, სადაც წინა პროგრამასთან შედარებით პროგრესი აშკარაა, ნაცვლად თავრობა დაძლევს უმუშევრობასა და სიღარიბეს შექმნის კეთილდღეობის პირობებს, ახლა უკვე ციფრებით წერია. მუშიპუს წილი ერთ მოსახლეზე ორჯერ გაიზრდება, მუშიპუში ექსპორტის წილი კი 50%-ით მოიმატებს. Რაც უდაოდ კარგია, აკაკი, თუმცა პრობლემა, რომელიც წინა დოკუმენტში იყო, გარკვეული დოზით მაინც რჩება, არ არის მითითებული როგორ ან რა გრაფიკით აპირებს თავრობა დასახული ამოცანების შესრულებას. Șașan, itcua rom, samukme do gegma, calke da it erebo datum sa pinia sa samistruși atschadeben rom, aseti documenti arar sebobs, strategia samžemat experte biec nu bienda, ik chacerili ciprebi mat mostund, tum sa isica intercept, rogur miechtev sam shedegeps tauroba. Ce nu va pierde drum? Arată nominal, iar am trialul rizdaic neba, ramdenime, tlizgan maluba, 6% zemeti, ca urma geba, arid alen martivi. Șuițelița ce are absolut urât martevi, clienii și de producte, zgaur magheba, aser, am iscatul le biar sebops, și asta zile pe lecem prognoze, zic, de vei mușa ot magram, e minda ghitratrom, e strategia araris, tam care bulim, holot subile, zi, are gatul le tam care buli, tam gatul le harsu ce aram holot, sa cartolul sta roba. Zalian seriozul documente, e sarari martu, cu etnis ca nu tare bis, izolire bulat documente, e sarari documente, romelic, ce în carpe ulțelat, cu azi lepțu orientația, se eurocaușirtan, Eurocaușirii economică asta nu martebași și tu ra ședege bigoectemba orietas oțit lisatuis. Reelot am document da șir de bașe să vă misi uzmă copii. Tanăm de vii documente, birom lebiți misi urdil zal smis practica și dane ergoas uzmă copii când e baies egreț de boli. Să bi uge de procesis mi harta cera misi sincronizația, când e baut dar gobrivi strategie, când e baut uțcă bisahem zonul documente, bita și să vă misi soret Es ikne ba igret odebuli ganvitarebis konstitutsia uakhloesi periodistvis. Es ikne da rogoch chamis programa itkhos rom samaul gegma iqos va tsalke datoebuli da reamul uznatsi darchezis reitingebi da istoria amis garda gakakhebuli zolodian periodistvis dargobrili da asatvat makroekonomia chvenlobis zdis da katin dan gankitsevis gakolo gonizebebi am gonizebebshi ratche meti konkretika Și asta este mixeva surs, taurobas, mama va hud să elizați și eu vizual arătați sunt nahot. Șemțir de bab, irdap, iri, uțhori, investiție, bis, ilim, client și da producta în mimarte, bași amjam in deli, exunt eli, roapro, meiate de procent, idan, hud, exprocent, am de da, hlobit, asta e inflații smaciune beli, izrdeba 8%, am de se knepa sa orientațiun, țirdeba umușe euroba, romelic. Orieta sa uțit, deci plus taurobis prognozit, tormet procent, zenac, lebi unda, osta, ce ga se ne trese, ciprit, hutmeti procent, ia, tumța izdeba sagata sa hadut, nehi, umnișnolot, 24% და ამჟამინდელი 24% და 25%-ამდე ასევე იზრდება ექსპორტის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 35%-დან 50%-ამდე სახელმწიფო ვალის მაჩვენებელზე ვიცით რომ ის 40%-ზე ნაკლები იქნება ის დღეს ცნობისთვის 34%-ია და რაც ყველაზე მთავარია მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე თითქმის უნდა გაორმაგდეს 2020 წლისთვის და 13000 ლარამდე ავიდეს რა თქმა უნდა ეს ციფრები სასურველია და ითხოვდა მეტ detalizațiile de metrjelba, samțuharot, finanța ministrului, tradiția ardarului, dar și sura, ce însă mă tanul pro Hans Lui Saubari, holora cehba parlamentare, umrole sobași, holod ori sami deputați, iar omul economic a zis și Saubari, da, imat are salat. Tumca imet cu toate, pentru că mă și cu ecneba sa șoale, pro aistrați experte absurde, pentru că mai samu cum e do gegma e nahatam documentan ertat, aia mă zic cu ecneba Saubari. Ecneba tuaram, cu etriți Insula Hutitli Shemdek, drugul meu nume, Samas, tu-mi adresezi, is our chance. Sau ce o gigante, bis, goodwill-i sada, populist, qualat, gadahtis, probleme, bis, suplu, metet, ulda, sașoalo, mowacere, secuneba. Distributorii biațhade, merom, vali strapati iz deba, da crezi si sahe si reps, rasat canonii, vala valo, bis, sahe, kide, upram, zimeps. Am sieși țitlat mânișnului grapa dahorul sau acelor obiecte psnișnaps. Aseti nusha compania Solidus Hamzuanas, pisma oala distributor masati daud miutana. Compania Romelic Kwagana și Kwabis producte bis ertertim schuli importioria, a se ulubita tasilaris amouhe beli valiacus. Sau acelor obiecte bis talian mânișnului vani națili, ca cotrevis pirasaris,
an realurat ucre gakotrebulia, an khelonurad tsdilobs gadavides gadaxtis unarobis rejimshi, amgvarat tavi aridos valdebulebis shesrulebas. Ეს ეხება როგორც წვრილ სავაჭრო ობიექტებს, ინდმეწარმეებს, ასევე მსხვილ ქსელურ სუპერმარკეტებსაც. Კომპანიის ხელმძღვანელობა ეჭობს, რომ მათი კონტრაქტორების უმეტესობა ვალის დაბრუნებას განზრა ხარიდებს თავს, რასაც ხელს დაუსჯელობის სინდრომი უწყობს. Გავრცელებული პრაქტიკა მოწმობს, რომ დახურული ობიექტებიდან თანხის ამოღება ფაქტიურად შეუძლებელია, იმის გამო, რომ მათ ბალანსზე არანაირი ქონება არ ირიცხება. Ამოღებელი ვალის მიუხედავად, კომპანია სახელმწიფოს მოგების გადასახადს მაინც უხდის, რაც დამატებით ტვირთა დაწვება. Მოგების გადასახადს ვიხდით იმ თანხებიდან, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ეს თანხები არ აგვიღია და არც არავითარი საშუალება არ არის თანხების ამოღების. Სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდება. Tu სახელმწიფო ორგანოები არ დაინტერესდებიან, რამ გამოიწვია თითქმის მასობრივი გაკოტრება, გადახცის უნარობა და ასე შემდეგ და რამდენად შეესაბამება ეს ყველაფერი სიმართლეს, ხომ არ იმალება ამის უკან რაღაცა ტრიუკები. Მსგავსი პრობლემის წინაშეა თითქმის ყველა იმპორტიორი, სათამაშოების შემომტან სანსიტის, რომელიც მეორე წელია ოპერირებს, ამოუღებელი ვალი უკვე 100,000 ლარზე მეტი აქვს. Ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მინდა გითხრა ჩემი კომპანიის მაგალითზე 100,000-ზე აქ ლაპარაკი აქ არ არის 10,000 პრობლემა. Ამას შედის მსხვილი ობიექტების, წვრილი ობიექტების. Არის მაღაზიები დაკარგულია აბსოლუტურად რა. დაიკეტა, წავიდა, წაიღო. Არის 2, 3, 4,000, 5,000. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ვალის ამოღების მექანიზმი პრაქტიკულად არ მუშაობს, რაც დისტრიბუტორებს რთულ ფინანსურ სიტუაციაში აგდებს. Მათ უკვე უჭირთ ბანკის ვალდებულებებისა და თანამშრომელთა ხელფასების გაცემა. Გამომდინარე ამ სირთულეებისა, გამომდინარე იმ ვალდებულებებისა, რაც ჩვენ გაგვაჩნია, იგივე ჩვენ თანამშრომლებთან და დაუშვათ საბანკო სექტორთან, გადავწყვიტეთ, რომ შევცვალოთ სპეციფიკა მუშაობის, მოუშალოთ დისტრიბუცია, საერთოდ გავაუკმოთ რაღაც მცირედი ნაწილი შეიძლება დავიტოვოთ, რომელთანაც კარგად თანამშრომლობთ, დანარჩენი გადავდივართ ჩვენი საბითუმო მაღაზიების შექმნაზე. Თუ ასე ვთქვათ, ხალხი გააცნობიერებს და ბაზარზე გააცნობიერებენ ამ პირობებს, რასაც გადახდის უნარობა ქმნის ყველასთვის, ხო? ყველასთვის უკეთესი იქნება. ადვოკატი ქეთი ქვარცხავა მიიჩნევს, რომ კომპანიის გადახდის უნაროდ გამოცხადება და მისი რეაბილიტაციის რეჟიმში გადაყვანა საერთაშორისოდ მიღებული პრაქტიკაა. თუმცა კანონში არსებულ ხარვეზებს მოწესრიგება აუცილებლად დასჭირდება. Ადვოკატის აზრით, ეს პროცესი უფრო გამჭვირვალე და კრედიტორების ინტერესების გათვალისწინებით უნდა წარიმართოს, რომ ზარალი მინიმალური იყოს. Კანონი თვითონ არ არის გამოცდილი პრაქტიკაში, ეს არის პირველი პრობლემა, რაც არის ამ კანონის პრობლემა. Და ამდენად არ არის დახვეწილი და დეტალებში არ არის გაწერილი გარკვეული გარემოებები. Მაგალითად არის ესეთი პრობლემა, როდესაც გადახდის უნარობის რეჟიმი იწყება, რამდენიმე თვის მანძილზე პრაქტიკულად კომპანია ვერ აკონტროლებს თავის ანგარიშებს, კომპანიას ადევს ეს ყადაღა. Ანგარიშზე ყადაღა ნიშნავს იმას, რომ კომპანია ვერ იყენებს თავის სახსრებს, ხო? Ანუ ვერ შეიძლება ახალ საბრუნავ საშუალებებს ვეღარ ასე ვთქვათ ვერ გააკეთებს ანგარიშტორებს მიმდინარე ვალდებულებებისთვის. ადვოკატებიც და კრედიტორებიც მთავრობას პროცესში ჩართვას და კანონის გაუმჯობესებას ურჩევენ, სანამ პრობლემა კრიზის შექმნის. ერთი ცხადია მიშა, რომ თუ კი პრობლემამ აგორება განაგრძო, საბოლოოდ ის მომხმარებელს დააწყობა გაზრდილი ფასების სახით. ფასები კი აკაკი უცხოთაშორის უკვე გაიზარდა, თუმცა ამ ეტაპზე ლარის ვარნის მიზეზით. ამით მთავრობის გეგმა გაიზარდა ინფლაცია. შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ შესრულდა. იანვარში ფასების ზრდისწლიური ტემპი 3%-მდე ავიდა და რასაც ეროვნული ბანკი ამ დროისთვის საკმარისად მიიჩნევს და თვლის, რომ დროა ინფლაცია დამუხრუჭდეს. ცენტრალურმა ბანკმა გასულ კვირას რეფინანსირების განაკვეთი უკვე გაზარდა, ანუ ფული გაუძვირა კომერციულ ბანკებს, რაც ექსპერტთა აზრით ხებს ცოტათი გააძვირებს, ხოლო ლარში მათი აღების მოტივაციას კიდევ უფრო შეამცირებს. Არა და ასეთი სურვილი ბოლო ხანს მომხმარებლების მხრიდან საკმარისზე მეტი იყო ლარის კურსის არასტაბილურობის გამო და შესაბამისად კომერციული ბანკების ნაწილმა ლარში მაგალითად იპოთეკური სესხების გაცემა მთლიანად შეაჩერა. Ბოლოს ამ თვეში ვებგროპ საკმაოდ მაღალი მოთხოვნა დაფიქსირდა სესხებზე, რომელიც რეფინანსირების განაკვეთია მიბმული, რადგანაც პროცენტი პრინციპში არის დაბალი, თან ლარის გაუფასურების ტენდენციამ ბევრს აფიქრებინა, რომ ლარში გადაიყვანა საკუთარი სესხი, რადგანაც ძირითადად ლარში აქვს ჩემოსავალი ამ ადამიანებს. გაზრდილმა მოთხოვნამ სავარაუდოდ ბანკებს აფიქრებინა ის, რომ ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, დიდი მასშტაბით ამ ლარში სესხების გაცემისგან შეიკავონ თავი, რადგანაც ისინი მაინც
ვფიქრობ, უფრო რისკიან პროდუქტად უყურებენ ლარში გაცემულ სესხს, ვიდრე მაგალითად დოლარში გაცემულ სესხს. Უკვე მესამე წელია ინვესტორს საშუალება არ ეძლევა წავკისში მთავრობის მიერ დამტკიცებული პროექტი განახორციელოს. Კონფლიქტი მას ადგილობრივ მიწათმფლობელებთან აქვს, ამბობს, რომ მისგან არაოფიციალურ წილს ითხოვენ. Ეს ისტორია ჩვენ მაშინაც გავაშუქეთ, როცა დაიწყო რუსეთიდან დაბრუნებულ ქართველ ინვესტორზე, რომელმაც კურორტის მოსაწყობად წავკისში 20 მილიონი დააბანდა. Მაგრამ მაშინ ნაციონალისტი დგასული პარლამენტარი დაუპირისპირდა და გააჩერა. დავა დღეს ისევ გრძელდება, მოდავე იგივეა, ისევ პარლამენტის წევრია, მხოლოდ ერთი განსხვავებით, რომ ახლა ის ქართული ოცნების წევრია. Თბილისის მიმდებარედ, წავკისის ტყეში მდებარე ეს კოტეჯი, მხოლოდ საჩვენებელი ვერსიაა თუ როგორი იქნება პირველი ველნეს კურორტი საქართველოში. Უახლესი ტექნიკით აღჭურვილ ნატურალურ ხის სახლში დამსვენებელს ბორჯომის წყლის, ურეკის ქვიშის, ღვინის, ტალახის აბაზანებს და მინერალების თერაპიას შესთავაზებენ. Კურორტის განსავითარებლად ჯამში 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს. Აი ეს არის ქვიანაცის ტერიტორია, სადაც ამ ინვესტიციას ვახორციელებ. სამკურნალო დასასვენებელი გამაჯანსაღებელი კომპლექსის მშენებლობას რუსეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენი გეგმავს. თუმცა თავრობასთან დადებული ხელშეკრულების პირობების შესრულებას თამას მჭედლიძე ამდრომდე ვერ ახერხებს. სადაო ის ტერიტორიაა, სადაც კურორტთან მისასვლელი გზა გადის და ვერტოდრომის მშენებლობაა დაგეგმილი. ვინაიდან ეს რო ჰაქტარი, მე მქონდა სხვადასხვა ადგილებში გაერთიანება მინდოდა და გენერალურ დირექტორს მივეცი და ალბათ რომ გაერთიანებინ ეს ტერიტორიები და კადასტრში რო ნახა, რეესტრში რო ნახა, მესაკუთრეები მიმართა მესაკუთრეებს, რომ აი გადაცლო მინდა და რაღაცას ფულს გადავიხდი. მესაკუთრეები აზზე არ იყვნენ, რომ რაღაც ნაკვეთები ქონდა და მე აღმოჩნდა, რომ ეს ნაკვეთები არის ერთი ადამიანის, თემურ ფეიქრიშვილი, წავკისელი, ნამდვილად გიორგი ფეიქრიშვილი, ამჟამად პარლამენტის დეპუტატი. დეპუტატმა გიორგი, იგივე თემურ ფეიქრიშვილმა, ჩვენთან საუბრისას საქმესთან ყველანაირი კავშირი უარყო და არც ინტერვიუზე დაგვთანხმდა. თუმცა კონკრეტულად მისი სახელი და გვარი ფიგურირებს წავკისელი დაძმის, მალხაზ და გულნარა გვარაძეების საქმეში. ადვოკატმა ლექსო არქანიამ განცხადება გენერალურ პროკურატურაში რამდენიმე დღის წინ შეიტანა. დაძმა გვარაძეების გარდა კიდევ არის ათეულობით მოქალაქე, რომელმაც მოგმართეს და რომელიც უშუალოდ პირდაპირ მიდის კვალი საქმის გიორგი ფეიქრიშვილთან და გარდაბნის საკრებულოს თვითმმართველობებში და სხვა თემებში მოღვაწე საჯარო მოხელების უკანონო მოქმედებებთან დაკავშირებით. მალხაზ გვარაძე სოციალურად დაუცველი პირველი ჯგუფის ინვალიდია. Როგორც ამბობს თემურ ფეიქრიშვილის მითითებით გაურკვეველ დოკუმენტს მოაწერა ხელი, რის შემდეგაც მისი კუთვნილი მიწის ნაკვეთი ფეიქრიშვილთან დაახლოებული პირის, სოსო ქოროღლიშვილის სახელზე გადავიდა. დობის ფაქტორი და სიყვარული მე თემურას გულიზადა, რომელსაც რო დამიდეს იქ ახალდი არც ვიცი რა იყო მოაწერე ხელი, ეს საწერიფასთან დავაგდე მაგრად და ძალიან მაგრადაც შევაგინე ამათ რა. რაი ძალიან ცუდად შევაგინე, მეთქი თქვენი დამღალეთ. ეგ იყო ეგ ქაღალდი ალბათ, რადგან რომ მომაწენეს ხელი და მითონ ფული გადამიხადეს მე ამ ნაკვეთში. ინვესტორ თამაზ მჭედლიძის და გვარაძეების ოჯახის განმარტებით წავკისსა და კოჯორში უძრავი ქონების დიდი ნაწილი გარდაბნის რაიონის საკრებულოს ყოფილთავმჯდომარეს და ამჟამინდელი პარლამენტის წევრს ოჯახის წევრებსა და ნათესავებზე ფიქტიურად აქვს გაფორმებული და მიწით თვითონ ვაჭრობს. კერძოებზე გაფორმებული აქვს მაგას ეს ნაკვეთები, თორე ეს არის კონკრეტულად მაგისი ეს ყველაფერი. და ასე აჩვენებს, რომ ვითომ ეს ადგილობრივი და ვითომ გლეხებია, თორე აი თავისი კონკრეტულად თავის ზახალზე აქვს 12 ნაკვეთი გაფორმებული. ნაკვეთი, რომელიც ველნეს კურორტთან მისასვლელ გზაზე გადის, თემურ ფეიქრიშვილის მძახალს, გურამ ჯაფიაშვილს ეკუთვნის. ადგილობრივი მცხოვრები ამბობს, რომ აღნიშნული უძრავი ქონება წლების წინ შეიძინა. ახლა მისი არც გაყიდვა სურს და არც სხვა ნაკვეთში გადაცვლა. ჩემს გაგებაში ესე არის, რომ ინვესტორი რომ მოდის, ჯერ უშუალოდ სოფელს ელაპარაკება და იმის განიღებს პირობას და თანხმობას სოფლისგან და მერე კიდე ვითარდება ეს ინვესტორი. გიორგი ფეიქრიშვილი თუ ასე მონსტრად წარმოუდგენია და ასე დიდ ქვეყნის ჯამელად, მაშინ ის გიორგი ფეიქრიშვილი შეისყიდი და ამ ადგილს და ამ მიწას და მაშინ მის პატრონი იქნებოდა. ვითომ მართვადია ქრონის სიცრუე და მე მგონი გამოძებნა დაიწყო. 10 ჯერ აქვს პროკურატურა შეტანა. 500 მაგაცა მოაწერა ორჯერ ხელი სოფელ 500 კაცი ხელის მოშევი გაუბრუნდა შევიდა. კიდევ ერთი ბრალდება, რითიც წავკისელები ინვესტორს უპირისპირდებიან ხეების გაჩეხვა და ტყის ნაწილ-ნაწილ გაყიდვა. სუდანაწევრებული არის ეს ადგილი. ყოველ უშუალოდ მსახლი საცხოვრებელი სადაც აშენდება, გზა არის გაკეთებული და ის უკვე დაყოფილია ყველაფერი და დანაწევრებულია მისასვლელი გზა.
წავკისელი გარემოსდამცველი ალექსი ქოროღლიშვილი ინვესტორს თბილისის მერთან ფარულ გარიგებაში და ხეტყის უკანონო ჩეხვაში ცადანაშაულებს. მითვისება მოხდა 80 ჰექტარი ტყის და სოფლის მოსახლეობა ძირითადად ამან გააღიზიანა, იმიტომ რომ შეიძლება მიმდინარეობს ჭრები, გზებიც გაიყვანა, ვითომ საველოსიპედე, საცხენოსნო და სამარხილე გზებიო, მაგრამ იგივე ჩორებეთ სატრანსპორტო გზები არის იქ, რამნიშნულობა ხეები შეეწირა ენ რაოდენობის იქ. Compania Medgroup Georgias დამფუძნებელი ამბობს, რომ მშენებლობის და წავკისის ტყეში ხის სანიტარული ჭრის უფლება თბილისის მერიისგან მოიპოვა. Ai წარმოიდგინე ჩემი ფსიქოლოგიური სიტუაცია. პეტერბურგში ვარ ცნობილი ადამიანი 25 წელი იქ ბიზნესი, 21 კლინიკა მაქვს დღესდღეობით და დაფასებული ადამიანი ვარ. აქ ჩამოვდივარ და შეძლო ფეიქრიშვილმა გააკეთება იმის, რომ დააჯერა ხალხი, კოჯრელები, წავკისელები დააჯერა, რომ აქ ტყის გასაჩეხად ჩამოვედით. Გვარაძეების და კიდევ სამი წავკისელი მოქალაქის საქმე ქვემო ქართლის საალქო პროკურატურას გადაეცა და გამოძიებაც დაწყებულია. Medgroup Georgias სარჩელს კი სააპელაციო სასამართლო თებერვალში განიხილავს. Რეკლამის შემდეგ საქართველო სიცოცხლის ქვეყანა ტურიზმის დეპარტამენტი ახალ სლოგანს ქმნის. ავიაკომპანიები კი ურჩევენ ტურისტების მოზიდვა დაკავდეს, ამბობენ რომ ამ კუთხით ცოტას უკეთდება. Agretve ratom igzaleba sabchota simbolika mashin rotsa mtavroba mis gamoqenebas turizmis mimartulebit apirebda ramoelits am simbolikis mkone barebs tu kafeebs dagvelodit.